გამოსაგებობით განშორული უნდა მოვეკიდოთ აღნიშნულ საკითხს. და კიდევ ერთი ნემი და სრული მზაობა გამოხატო და დაფიქსირო დავადასტურო ჩვენი გუნდის სახელი, ჩვენი პარტიის სახელით, რომ ჩვენ ვიქნებით შედეგზე ორიენტირებული, ასე ვთქვათ, მხარე, რომელიც კონკრეტულ გადაწყვეტილებებს მიიღებს და რა თქმა უნდა ჩვენ ეს არაერთ გაგვიცხადებია, მათ შორის ოპოზიციასთან არაერთ შეხვედრის დროს, არაერთ ფორმატში, კიდევ ერთხელ ნემი და რომ დღევანდელ დღეს ამ შეხვედრის შემდეგ კიდევ ერთხელ დავადასტურო აღნიშნული მზაობა. ბატონი დანიელსონი არის ძალიან გამოცდილი დიპლომატი, კიდევ ერთხელ ნემი და მას მივესალმო თბილისში, იგი ძალიან კარგად ისმის საქართველოს და ჩვენ ვერით გვაქვს ძალიან დიდი მოუდნი, რომ ეს პროცესი დასრულდება ძალიან მოკლე დროში და იმედი მაქვს, ასე ვთქვათ, კონსტრუქციული დიალოგის და ჩვენი ოპოზიციის კონსტრუქციულობის. რაც შეეხება სხვა საკითხებს, მოგესალმებით, რომ ჩვენ ბრიუსელში მივემგზავრებით უკვე ორშაბათს, სადაც გაიმართება ფირების საბჭო, ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა ჩავიტანთ ის პროგრესის რეფორმები, რომელსაც ჩვენ მივახცეთ ამ მოკლე დროში. მოგესალმებით, ჩვენი განაცხადი არის ამბიციური, რომ ქვეყანამ შეიტანოს ოფიციალურად უკვე 2028 წელს ევროკავშირის წევრობაზე. მანამდე ჩვენ, რა თქმა უნდა, მარკეტს ძალიან მობილიზებული მუშაობა, ერთიანი ძალისხმევით მუშაობა. აქედან გამომდინარე, ეს მთელი ეს პროცესი უნდა იყოს აბსოლუტურად გამჭვირვალედ მართული და ძალიან დიდი ძალისხმევით მართებს ჩვენ ყველას ერთად. ახლა მე შემიძლია ავიღო რამდენიმე შეკითხვა და გიბაცხა. Კიბატონ, პირველში მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი გუნდის გადაწყვეტილებით ჩვენი მხრიდან ჩართული იქნება პარტიის თავმჯდომარე, პარლამენტის თავმჯდომარე, ასევე ვიცე-სპიკერი ბატონი კახაკუჭავა, ბატონი გობახიძე და ბატონი თალაბაძე. ეს რაც შეეხება ჩვენ ჩართულობას. რაც შეეხება ჩვენს, ასე ვთქვათ, ამ მაურიან დღეებს, მე მინდა მანამდე არ ქონდა შესაძლებლობა, ასე ვთქვათ, რომ გამეკეთებინა კომენტარი. რა თქმა უნდა, ჩვენ კარგად გვესმის, თუ რას ემსახურებოდა აღნიშნული პროვოკაცია. ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, თუ საიდან და ვის გამომდინარეობს აღნიშნული პროვოკაცია. ეს, რა თქმა უნდა, არის მიხეილ სააკაშვილის მცდელობა, უმეტეს იმპოზიტორზე გამოიკვეთა რეალური კონტურები პოლიტიკური შეთანხმების მიღწევის ხელისუფლებას და ოპოზიციას შორის. სწორედ მაშინ იქნა გამოყენებული ეს უბინძურესი პროვოკაცია, სიხალბე, ფაბრიკაცია. რა თქმა უნდა, ეს არის ყოველად დაუშვებელი მიუღებელი დასაგმობიარი ჩვენი მხრიდან, როგორც ხელისუფლების, ასევე ოპოზიციის მხრიდან. მე იმედი მაქვს, რომ ოპოზიციის ჯანსაღი ნაწილი, კონსტრუქციული ნაწილი გაემიჯნება აღნიშნულ, ასე ვთქვათ, პროვოკაციას. რაც შეეხება თვითონ ამ საკითხს, მე, რა თქმა უნდა, პირველში მე მინდა გითხრათ, რომ, რა თქმა უნდა, ჩემი, როგორც აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაურის, მთავარი საზრუნო მთავარი საქმე არის ის, რომ ვიფიქროთ ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხალხის წინაშე არსებული გამოწვევების მოვალეობას. რა თქმა უნდა, ეს არის ჩემი პირდაპირი პასუხისმგებლობა და პირდაპირი მოვალეობა. მეორე მინდა გითხრათ, რა თქმა უნდა, მე არ სულს აღნიშნული, ასე ვთქვათ, დარეხარისხის ბინძური პროვოკაციებზე მიწევდა ყოველთვის თავის მართება და გამარჯვების გაკეთება, მაგრამ ვინაიდან საზოგადოების გარშტა შეკითხები მხოლოდ მოსახლეობისთვის, მე მინდა გავაკეთო შემდეგი განმარტება. ეს ჩანაწერები, ასე ვთქვათ, არის ფაბრიკაცია, 11 წლის წინანდელი ჩანაწერებიც. პირველი ის, რომ, რა თქმა უნდა, კიდევ დადასტურდა, რომ მაშინ ჩვენ ვიყავით ტოტალური კონტროლის, ტოტალური მოსმენების მსხვერპლი და, ასე ვთქვათ, ყველას უსმენდნენ ჩვენ კარგად მოგოცენება. ეს ერთი. მეორე ის, რომ თვითონ ჩანაწერი შედგება უამრავი საუბრებისგან, ეს არის ფაბრიკაცია ჩვეულებრივი. საუბარი იყო მაგალითად იმაზე, რომ თუ რატომ ახსენებდა ვერაი ივანიშვილი ჩემთან საუბარში, რომ მინისტრები დამირეკავდნენ, მე მინდა განმარტება გავაკეთო მოსახლეობისთვის. ერთ-ერთი მთავარი კითხვა ეს იყო. მოგესალმებით, რომ მე 8 წლის განმავლობაში ჩვენ გონელობდი ბატონი ბიზნეს ივანიშვილის ფონდს, საქონელო ფონდს, ჩვენ მართავდით არაერთ საქონელო პროექტს საქართველოში.
ჩვენ 200-300 მილიონი პროექტები ქონდა წლის განმავლობაში, მოგვიზენოთ 3 მილიარდ დოლარი აქვს დაფარჯული ბატონბიძინას ამ ფონდის მეშვეობით ჩვენი ქვეყნისთვის და ბუნებრივი მაშინ მიწევდა ურთიერთო პირდაპირ კომუნიკაცია მთავრობის უწყებებთან, მინისტრებთან მათ შორის, მე მქონდა არაერთი შეხვედრა აღსგარდაცვლილ კულტურის მინისტრთან, ბატონ რურუასთან, ბატონ კვიტაშვილთან, რომელიც ჯანსუღის მინისტრი იყო, ჩვენ მუშაობთ ამ პროექტებზე, განათლების მინისტრთან მქონდა შეხვედრა, თბილისის მერთან მაშინ ვორსდები, ბატონი ასე ვთქვათ კიდევ იყო ერთ-ერთი მინისტრი, ეკონომიკის მინისტრთან, ასევე მინდა თქვა, რომ პრეზიდენტის მეუღლესთან, სააგაშოს მეუღლესთან, სანდერსთან ქონდა ჩვენ არაერთ პროექტზე მოლაპარაკებები და ასე ვთქვათ მათი თხოვნების მოსმენები გვიწევდა. პრეზიდენტის დედა, ქალბატონი იულია ალასანია, ხშირი სტუმარი იყო ჩემი, როგორც ამერიკა ფონდის პრეზიდენტი, ქართულ ფონდში იგი სტუმრობდა ჩვენ ხშირად. აქედან გამომდინარე, მე მგონი პასუხი ძალიან მარტივია, რომ პირდაპირი კომუნიკაცია მქონდა მინისტრთა კაბინეტის წევრებთან, ეს ერთი. Da, ratmau da, ak aravitar logika arasero simisa tu ratom qopiliqo sva, asa vtkat sonet akmunda gagebuli esaki. Ese meore saubari iqo imaze, rom titkos es chanatserebi 37 cels tu gagetebuli, 37 cels me viqavi biznesshi, me politika vtkat dautove 35 cels dekembershi mogatsaneba kargat. Mashemdeg me 4 cels ar qopilo sajalo politikashi, akne gamdinar es argumentits aris absolutrat არალეგიტიმური და საფუძვლად მოკლებული არის. Და სხვა შეკითხვა თუ გაქვთ რაიმე დაზუსტება, მე მზადდება გიტარა. დანაშაულზე არ შეიძლება იყოს საუბარი, მაშინ როცა არასდროს დაზარალებული. დაზარალებული ვართ ჩვენ, მე პირადად, ვინაიდან. პირველ კითხვა რაც მაქვს მე, რატომ მისმენდნენ მე როგორც კერძო პირს მაშინ, იმ დროს ვიდავით საჯარო მოხელე, საერთაშორისო საჯარო სექტორში მომუშავე, რატომ მისმენდნენ 15 წლის არასრულწლოვან ბერა ივანიშვილს, არც პოლიტიკა არსებობდა მაშინ, არც ასე ვთქვათ ჩვენი მხრიდან, არც პოლიტიკური პარტია ქართული ოცნება, არც ბატონი ბიძინა ივანიშვილი არ იყო მაშინ პოლიტიკაში ჩართული. შესაბამისად, ეს ორმა გადამძინებს, ასე ვთქვათ, ამ ბრალდებებს და აღნიშნული ფაქტის იმის დემონსტრირება არის, რომ ჩვენ ყველანი ვიყავით ტოტალური მოსმენების სხვერპლიდან ამ კონტროლის ქვეშ. ეს არის გამოსაძიებელი, რატომ იყო მოსმენა, რატომ გაასაჯაროვეს ფაბრიკაცია და დამახინჯებული სიყალბე, ასე ვთქვათ, ჩვენი უამრავი საუბრების. რაც შეეხება დანაშაულს, თქვენ რომელს ახსენეთ, დანაშაული არ მომხდარა, ვინაიდან არ არსებობს დაზარალებული, ეს ერთი. ჩვენ ნახეთ ის პიროვნება, რომელიც გამოვიდა თქვა, რომ რა ვითარებაში, როგორ ატმოსფეროში მოხდა ეს გასაუბრება ბატონი ანზო ჩუბინიძის, ჯერ ერთი მე დამისახერთ ერთი ფაქტი მომიყვანეთ, ბატონი ანზო ჩუბინიძის მიერ, ასე ვთქვათ, ჩადენილი ძალადობის ან ვინმეს შაბლის, ან შენგან თუ ოდეს მე ვინმეს რაიმე სმენიათ, ან ფაქტი იცით, ხოთ რო დამისახერთ. ეს ერთი. მეორე, თქვენ მოგეცემოთ, რომ ბატონ მანზორმა გააკეთა მისთაობაზე ძალიან ვრცელი კომენტარი და განმარტა თუ რასთან იყო, ასე ვთქვათ, საქმე. მოხდა უბრალოდ გასაუბრება მეზობლების და ოჯახის წევრების თვალწინ, იმიტომ რომ მაშინ ქართული ორგანიზებული ჯგუფი იყო, რომელიც ემუქრებოდა ლიკვიდაციით ბერა ივანიშვილს, იყო უმრავი მუქარა და შეურაცხყოფელი, ასე ვთქვათ, მისამ მუქარები. აქედან გამომდინარე, ეს იყო პირდაპირი მოვალეობა და ვალდებული ბატონი ჩუბინიძის, როგორც იმ დროს ოჯახის უსაფრთხოების სამსახურის უფროსის, რომ გამოეკვლია პოლიციის ჩართულობით მათ შორის მე მინდა აღნიშნო, იმიტომ რომ მაშინ დაცვის პოლიცია ემსახურებოდა ბატონ ივანიშვილს. აქედან გამომდინარე, ყველაფერი არის აბსოლუტურად ნათელი. და კიდევ ერთი არგუმენტი, რაც მინდა განმარტო თქვენთვის, როგორ წარმოგიდგენთ, რომ ნაცმოძრაობის დროს ასეთი, ასე ვთქვათ, დანაშაული, როგორც ასენი ყვებიან და გუყვებიან ჩვენ, რომ მომხდარიყო გამოიძიებდნენ თუ არა ისინი ამ დანაშაულს, ან დატოვებდნენ თუ არა ისინი ამ ფაქტს გაუხმაურებელს. რა თქმა უნდა, არა.
შესაბამისად დასკვნა არის შემდეგი, რომ არავითარი დანაშაული არ მომხდარა, ეს არის ჩვეულებრივი სიყალბე, რომელიც ჩვენ საზოგადოებამ იხილა. Მე ძალიან მერიდება, რომ ამ სიყალბეზე მიწევს ამდენი ხასნა განმარტება, მაგრამ ისევ და ისევ მოსახლეობებს რომ არ დაჩის რაიმე კითხვა, მე ამიტომ მივეცით ჩვენ თავისუფლება, რომ ასეთი ვრცელი განმარტება განაგებინოთ. რაც შეეხება პირველი რაც შეეხება მიერ გაცელებულ ინფორმაციას, რომ თითქოს თავრობა აპირებს რომელიმე ტელევიზიას შეჭრას, ან მათ ტელევიზიას შეჭრას, რა თქმა უნდა, ეს არის აბსურდ. ყოველგვარ საფუძველს მოკლებული, ეს არის აბსურდი, არავითარი შეჭრა არ გეგმება მთავრობის მხრიდან. ეს მინდა შევახსენო ჩვენს ოპონენტებს, რომ ჩვენ დღეს ვართ 2021 წელს, ეს არის 2007 წელი, როცა მოხდა იმედის დარბევა და შეჭრა იმედში. რა თქმა უნდა, ჩვენ ეს ყველაფერი ჩავტოვეთ და დავასრულეთ 2012 წელს. აქედან გამომდინარე, არავითარი საფუძველი პანიკის და განგაშიც არ არსებობს. კიდევ შეიძლება ჩვენ ვართ აბსოლუტურად ღია და გამჭვირვალე, ჩვენ ვართ მზად, რომ გავაგრძელოთ დიალოგი იმისთვის, რომ დასრულდეს ეს შეთანხმება რეალური შედეგით და ქვეყანამ დაიწყოს ნორმალური პოლიტიკური ცხოვრება. რომ პარლამენტში პარტიებმა, ის რაც იყო ჩვენი ქართლის დაკვეთა, რომ პარლამენტში შევიდნენ პოლიტიკური პარტიები და დაიწყოს ნორმალური პოლიტიკური ცხოვრება, ეს ჩვენ ყველამე და ერთად უნდა ვიხილოთ ძალიან მალე. და ამის იმედია ჩვენ ამ შეთანხმებაში. Ay, ¿cómo no?